გამარჯობა ეთერშია სოლიდარობის დრო TV 4-ზე და გადაცემას გაუძღობი მე დავით ახვლედიანი. Უკრაინა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრი გაწევრიანების სამოქმედო გეგმის გარეშე გახდება. Ეს არის ერთადერთი მანუგეშებელი გზავნილი კიევისთვის, რომელიც ვილნიუსის ნატოს სამიტის შემაჯამებელ დოკუმენტში გაიწერა. Brüsselში მიღებული გადაწყვეტილება თეორიულად იმას ნიშნავს, რომ ამით უკრაინა ნატოს წევრი უფრო მალე უნდა გახდეს, თუმცა როგორ განხორციელდება ეს პრაქტიკაში, ამის ვადები თავად ალიანსის წევრებმაც არ იციან. Სამიძე მიღებული გადაწყვეტილებით ბლოკის ქვეყნები კიევის ხელისუფლებისთვის სამხედრო დახმარებას გაზრდიან, მათ შორის რაკეტებით, თვითმფრინავებით და კასეტური ჭურვებით. Გადაწყვეტილებას რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივნის მოადგილე დიმიტრი მედვედევი გამოეხმაურა. Როგორც მედვედევი აცხადებს, მესამე მსოფლიო ომი სულ უფრო ახლოსაა. Მისი თქმით, თუ კი კიევის ხელისუფლება ნატოს წევრობაზე უარს არ იტყვის, მისი ლიკვიდაცია გახდება საჭირო. Am dat scoate mebzevi sa obrept, trez gadet sa imași ceunis Tomaria, analiticosi, profesori Demur Gheorghelidze. Camărgeu, baton Demur, madlubarom, hart, trez ceunis gadet sa imași Tomari. NATO summit-i dres sruldeba, tavari tema iqo am summit-ze Ukrainistvis NATO-shi gaceurianebis ahts mekhanizmis shekmna, dachkareba da nu dres shemajamebeli dghe iqo da ukve amindis da bunebis temebze kondat saubari, klimatis sakitkhebze da ase shemdeg. Rats sheekheba mtavar temas, anu prezidenti Zelenski, Ukrainis prezidenti, rodesats chavida Brüsselshi, man tavis sitqvashi is ukmaqopilebats gamotkva, rats nishnavs imas, tu ratom aradzleven Ukrainas dachkarebuli metodit არიღებენ ალიანსის წევრად. Ну, უკმაყოფილო იყო აშკარად ზელენსკი, სხვათა შორის რიგმა დიპლომატებმა განცხადება გააკეთეს, რომ თავხედობითაც გამოირჩეოდა ამ სამიძე, ну, ეს ღია წყაროებში, პრესაში იყო ამის შესახებ გაკეთებული განცხადებები, მაგრამ საბოლოო ჯამში ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა და შემაჯამებელ კომუნიკაში აღინიშნა, რომ უკვე გაწევრიანების სამოქმედო გეგმის შესრულება უკრაინისთვის აუცილებელი არ არის და ეს ორი ეტაპი ალიანსში გაწევრიანებისთვის გადავიდა ერთ ეტაპად ამ ქვეყნისთვის. Მაგრამ საინტერესო ასევე ის გახლავთ, რომ არავინ არ ამბობს თუ როდის მოხდება ეს. Ყველანაირად არიდებენ თავს ვადებს და ნუ პრინციპში გარდა ამ ახალ-ახალი ასე ვთქვათ გადმოგდებული ბარტყებისა, თუ როგორ შეიძლება უფრო დაუახლოვონ პოტენციური კანდიდატი ქვეყანა ალიანსში გაწევრიანებისთვის, ამ ვადებზე არავინ არ საუბრობს. Ძალიან საინტერესო იქნება თქვენი შეფასება მაყურებლისთვის, ვინაიდან ნატოს ამ სამიძე, ვილნიუსის ამ სამიძე საქართველოსთან დაკავშირებითაც გაკეთდა განცხადება და ითქვა ის, რომ საქართველოსთვის არ იქნება ისეთივე შეთავაზება გაკეთებული, როგორც ეს უკრაინის შემთხვევაში გააკეთეს. საქართველოს ნებისმიერ შემთხვევაში მოუწევს სამოქმედო გეგმის განხორციელება, ანუ ეგრეთ წოდებული მაპის მიღება იმისთვის, რომ გახდეს ალიანსის წევრი ქვეყანა. Მოგესალმებით. Მე ვფიქრობ, რომ რეალური პოლიტიკა სულ სხვა სიბრტყეშია. Უკრაინის თემა ზედაპირზეა, არავითარი მთავარი თემა ეს არ არის. Უბრალოდ ალიანსი არის უმძიმეს მდგომარეობაში. უკრაინის მოვლენებმა მისი სრული დისკრედიტაცია მოახდინა. Ფაქტურად აშკარა გახდა, რომ ეს უფრო ქაღალდის ლომია, ვიდრე რეალური ძალა, იმიტომ რომ უზარმაზარი ტექნიკა მიახმარეს, დაზვერვა, მთელი ნატო მუშაობს უკრაინის სასარგებლოდ, ამერიკის დაზვერვა მუშაობს, კოსმოსური დაზვერვაც, ყველაფერი და ასე, შედეგი არ არის, შედეგი არის კატასტროფული, მიდის გადამუშავება, მაგრამ უკრაინის რესურსი ამოწურული არ არის. Ucraina დიდი ქვეყანა, მრავალრიცხოვანი, მიუხედავად იმისა, 15 მილიონზე მეტი უკვე ლტოლვილია და მილიონამდე ადამიანი, როგორც ამერიკელებმა დათვალეს, გამოსულია მწყობრიდან, 350 გარდაცვლილი და პლუს საუკეთესო სტატისტიკა, გარდაცვლილზე 3 დაჭრილი.
ეს არის დაახლოებით მილიონამდე კაცი, შედეგი არ არის, შედეგი არ იქნება, ამიტომ ძალიან სჭირდება საბოლოოდ კიდევ გაახანგძლივოს ეს მდგომარეობა, რადგან უკრაინის შემდეგ დგება მათი რიგი. ეს მათ შესანიშნავად იციან, ნატოს სხვა გზა არ აქვს თუ არა რუსეთთან დაპირისპირების, ამისთვის ისინი ემზადებიან. უკრაინარი ბოლომდე დასახარჯი რესურსი, ჯერჯერობით ხალხი საკმაო არის, იჟლიტება, ვისა ინტერესებს უკრაინელების გაჟლეტა არავის. Pirikit, ეს აწყობთ და ეს პროცესია ეხლა იმისთვის, რომ თლად არ გაიპამპულონ თავი, ისინი იძლევიან დაპირებებს, რომელიც არის, როგორ იცით, ასე საქციელი შეუძლია მხოლოდ გაიძვერა ადამიანებს. Მოდი პირდაპირ ვთქვათ, რატომ არ გვიღებენ და რატომ არ იღებენ უკრაინას ნატოში? მიგვიო, რას გვაწვალებენ ამდენი წელია? არი ეს ქვეყანა ათასნაირი გამოზარდეს, ეს ნაგავი, ეს ვითომ დასავლეთზე ორიენტირებული ხალხი, ფინანსები, მილიარდი დოლარი დახარჯეს, რათ უნდა ამას ამდენი ამბავი? Გინდა მიგვიღო? ხო გითხარით, რომ გინდა მიგვიღეთ? Ვერ გვიღებ, ვერ მიგვიღებ, იმიტომ რომ შეზღუდვებია და ეს შესანიშნავად იციან და ბოლოს და ბოლოს კიდე გეუბნებით, არანაირი კონფლიქტი არ შეწყდება, იმიტომ რომ მაგას აქვს ძალიან რთული გაგრძელება. ნატო იქნება უკანასკნელი უკრაინა, მოდით ასე ვთქვათ, რესურსებს შორის, იმიტომ რომ მანამდე უკრაინის შემდეგ და ნატომს შორის არის კიდე ორი სამი ჭკუიდან გადაცული ქვეყანა, რომელიც თავის თავს ისევე შესწირავს, როგორც უკრაინა წირავს. თქვენ ალბათ ბალტიისპირეთს და პოლონეთს გულისხმობთ. პირველ რიგში ეს არის, თუმცა ეხლა სხვა ორი ქვეყანაც ასევე ჭკუიდან გადასული, ეს არის ბულგარეთი და რუმინეთი, რომელიც ფაქტობრივად საყრდენი ბაზა ხდება ამ მხრივ. როგორი განთავსებებიც არ უნდა გააკეთოს ნატომ 300,000-ზეა საუბარი საზრი გაწრი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის მხოლოდ სიტყვიერი დეკლარაციები, რომს განათავსონ, ეს არავითარ თავდაცვას არავისთვის არ წარმოადგენს. Ის, რასაც მე ჩემი დაკვირვებით შევნიშნე და წლებია დავწერე, სრული ბურუსი არის აღმოსავლეთ ევროპის მომავლისა. აბსოლუტურად გაურკვეველია მომავალი, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ არის ნატოს წევრი, ვინ არ არის ნატოს წევრი და ვინ არის ევროკავშირიც, ვინ არ არის ევროკავშირიც. აღმოსავლეთ ევროპის ბედი არის სრული გაურკვევლობის მდგომარეობაში. დასავლეთ ევროპა, რასაც ქვია, ის არის მიყვანილი იმ მდგომარეობამდე, როცა ანგლოსაქსები სრულ კონტროლს დაამყარებენ მათზე და მოხდება ის, რაც კენაც მიდის ბრძოლა. რუსეთის განადგურება არ გამოვიდა, ნატოში მიღება დღეს რუსეთის, ბოდიში უკრაინისა, ეს არის ფაქტობრივად განალაგო ატომური იარაღი მოსკოვთან 4 წუთის დაუცილებლად გაისრიან, იმიტომ რომ საპასუხო წავა არა ევროპის ქალაქებში, არამედ წავა უკრაინაში. ხო სწორია, უკრაინა განწირულია ამისთვის, ამიტომ ყველაფერი გაკეთდება. ეს არის კარგად მოფიქრებული გეგმა, ეჭვიც არ მეპარებოდა ასე იქნებოდა, ეხლა სათხოვარა შეგდებულია. Თითქოს რაღაც იმედებია. ყველაზე მაგარი რა იქნებოდა, იცით, გადაწყვეტილება დღეს ვილნიუსში მიიღოთ უკრაინის ნატოში გაწევრიანების საკითხი. რატო? თუ ის დემაგოგია, რასაც დასავლეთი ეწევა და რატომ დაიწყეს და რა პროვოცირების დონეზე მოხდა უკრაინული მოვლენები საქართველოში, ჯერ თუ არ იციან, ეს გონება სისუსტის ბრალია, ხო? ამოცანა დგას მარტივი, უკრაინა არაფერს არ წარმოადგენს. ამოცანა დგას და არ მოიხსნება, ეს არის რუსეთის განადგურება. სახელმწიფოს განადგურება, ხალხის განადგურება, მისი დაშლა, სახელმწიფოებრიობის მოშლა. არ გამოვიდა, ყველაფერი მოფიქრებული იყო და მოფიქრებული იყო მცდარად, შეცდომით. ეს იცის ქედმაღლურმა წარმოდგენებმა საკუთარ თავზე, თითქოს და დასავლეთი ვერ ხედავს იმას, თუ რა ჭაობშია ჩავარდნილი. იგივე ნახეთ, რა იდეოლოგიებს მისდევს აიღეთ შეერთებული შტატები, რომელიც საერთოდ უცხოა,
am ძალიან მართლა კაი ხალხისათვის, ამ ამ ძალიან დიდი მშრომელი ხალხისათვის, რა LGBT და რა ესე იგი Black Lives Matter და ამნაირი რაღაცეს ანტიფა და ეს სუფთა ფაშისტური და ნეოტროცკისტული ორგანიზაცია. ამერიკელები ძალიან მოწესრიგებული და ესეთი პრაგმატული ხალხი და საკმაოდ დიდი კონტინგენტია, ი კონსერვატიულად განწყობილი საზოგადოება. კი, და ეს საკმაოდ ძლიერი ძალაა და მე არ მგონია რომ ამერიკაში ამ სიგლახემ ესე იგი გაიმარჯვოს. ევროპა დამორჩილებულია. Europa are gatelili ideologiurat, განსაკუთრებით Germania, ცხრაში მე ვნახე ამაზრზენის სანახაობა Berlinში, რასაც ქვია gay აღლუმი, კოლოსალური რაოდენობის და პარალელურად მიგრანტების gay აღლუმი, რომელიც ასევე არ არის არანორმალურად მრავალრიცხოვანი. Თუ ამათ ხალხი ქვია, ეს ხალხი არ არის. Ეს არის უკანასკნელ დონემდე გათახსირებული ხალხი, რომლის იდეოლოგიის დამკვიდრებაც თავიანთი უტბინობის გამო და გონება სისუსტის გამო საქართველოში მოინდომეს, იმიტომ რომ ასე ეგონათ იმ უსუსური ხალხით, რომელიც გამოზარდეს ბოლო 30 წელია, შეიძლება საქართველოს მართვა. Ქართველებიც მართვა ასე არ შეიძლება, მოტყუდნენ იმაში, რომ გააღარიბეს ქვეყანა, გაყარეს, უამრავი ადამიანია გაყრილი ქვეყნია და სამუშაო არ არის ქართველებისთვის, სხვებისთვის არის. Მატერიალური მდგომარეობა ქართველის არის უკიდურესად ის ტყუილი სტატისტიკა, რომელიც არ ასახავს რეალობას, საშუალო არითმეტიკული არ ნიშნავს რეალურ სიდიდეებს. Იმიტომ ძალიან მცირე რიცხოვან ხალხს მილიონები აქვს ხელფასი და ვიღაცებს 1000 და 1200 ლარები აქვს და რომ გაასაშველოებ ამას, საშუალო გამოდის უზარმაზარი, ხო? Კარგი, ეს ტყუილი, ეს ყველაფერი, ესე იგი საბოლოო ჯამში იძლევა იმას, რომ ეგონათ რომ გათელეს ეს ხალხი, ვერ გათელეს, ვერ გათელავენ. ქართველი შეწუხებულია, შეურაცხყოფილია, თავზე აფურთხეს 30 წელია, მაგრამ დაჩოკილი არ არის და ვერც ვერავინ ვერ დააჩოკებს. ბატონ დემურ, თქვენ ძალიან ისეთ საინტერესო პროგნოზებს აკეთებთ თქვენ სოციალურ გვერდზე, რომელიც ხშირ შემთხვევაში ზუსტად ისესრულდება, როგორც აპროგნოზებთ, ანუ მე ფაქტიურად ვაკეთებ ინტეგრალურ შეფასებებს მდგომარეობის პროგნოზი, ფაქტიურად არასდროს არ გამიკეთებია. Მე რასაც უყურებ, ქნილ მდგომარეობას, ისაა ჩემი შეფასება. Მე მხარე არა ვარ, ჩემი მხარე მარტო საქართველოა, ჩემი მხარე სხვა არ არის. ამიტომ მე უყურებ იმას, როგორც არის. მომწონს არ მომწონს, ამას მე ასე ხარისხოვანი მნიშვნელობა. ჩვენ საქართველოზე აუცილებლად ვისაუბრებთ და თუნდაც აი თქვენ ახსენეთ ეს ზუსტად ის თემატიკა, რაც აქტუალური იყო აქაც 8 ივლისს, მაგრამ აი ასევე თქვენ საუბრობდეთ იმაზე, რომ დასავლეთის შეცდა, როდესაც არასწორი გათვლები ქონდა იგივე უკრაინასთან მიმართებაში, უბრალოდ რუსეთთან მიმართებაში, ანუ ფიქრობდნენ რომ ამ ომის დაწყება ების შემდეგ თუ გახსოვთ იქ ეს გლობალისტური მედია, რომელიც მათ ისინი მართავენ პრინციპში მედიას, კი რომ როდესაც ახდენდა რუსეთი კონცენტრაციას თავის საზღვართან ამ შეერაღებულ ძალებს, ყველა საქართველოსიც აი დასავლეთის მიერ დაფინანსებული მედია რესურსები ყველა ერთხმად ამბობდნენ, რომ არა, როგორ გაბედავს ამ ხელა უკრაინაში რუსეთი შეჭრას შეიყვანოს თავისი კონტინგენტი. სხვათაშორის მე ერთ-ერთ გადაცემაში ვთქვი, რომ ჩემი პირადი აზრი იყო, რომ აუცილებლად მოახდენდა რუსეთი ინტერვენციას და ანუ პრინციპში ეს გამართლდა, მაგრამ აქ თქვენ ხაზი გაუსვით, რომ დასავლეთში არასწორად ჰქონდათ გაკეთებული პროგნოზი, ეგონათ რომ რუსეთის ხელისუფლება ან თავად რუსი ხალხი იქ რაღაც მოხდებოდა ესეთი წინა ანგდეგობა და ამ ომიდან გამომდინარე კრიზისში ჩაეფლობოდა რუსეთი და რუსეთის ხელისუფლება ჩამოიშლებოდა. ანუ დასავლეთში იყო ეს გათვლები, რომ ვერ აწარმოებდა რუსეთი ასეთ გრძელვადიან კონვენციურ ომს, რაც რომელიც ახლა მიმდინარეობს. ნახეთ, ეს იგი რა იყო, ეხა ჩემი თაობის ადამიანმა რუსეთი არიცოდეს უღრმეს დეტალებში და რუსის ფსიქოლოგია არიცოდეს სრულყოფილად,
ალბათ უპატიებელია, თუმცა მე ვხედავ ეგრეთ წოდებულ ორიენტირებულ ჩემი და საშუალო თაობის ადამიანებს და მე მგონი სიშტერის დონემდე არიან, ხო? ჩემი შედარებით ახალგაზრდობის რაც ყეყეჩები იყვნენ და დარჩნენ ყეპეჩები. ჩემი შეფასებები გამოდიოდა რუსეთის რეალური მდგომარეობიდან, რეალური სამხედრო პოტენციალიდან და მე სადღაც 25 თებერვალი იყო თუ 26 თებერვალი, ყოველ შემთხვევაში 28 თებერვალამდე ყველაფერი წაშლილი, არასდროს არაფერი არ წამიშლია და რჩება შეფასებები, დავწერეთ რომ დავწერე რომ მოვადრო და მოსკოვში ცენტრში ამერიკელებს უზარმაზარი ძეგლი უნდა დაუდგან, რაღაც სიმბოლური ძეგლი რუსებმა და ყოველი რუსი მივიდეს და ემთხვიოს ამ ძეგლს, იმიტომ რომ ის რაცაც ამერიკა უკეთებს ახლა რუსეთს, რუსეთი გამოვაქედან გაცილებით ძლიერი, გაცილებით იმდენად ძლიერი, რომ აბსოლუტურად მისი მოთხოვნები, რომელიც იყო აბსოლუტურად ლოგიკური და არავის არაფერში არ ვნებდა, ის ითხოვდა საკუთარ უსაფრთხოებას. მე არ ვსაუბრობ ახლა რუსეთის სასარგებლო პოლიტიკიდან, მე ვსაუბრობ რეალობიდან. პროვოცირებული შეჭრა იყო რამდენიმე ასპექტში, ესე იგი განსაზღვრული მთავარი აქცენტი, რაზეც იყო გაკეთებული, რომ როგორც კი რუსებს გადააკვეთინებდნენ უკრაინის საზღვარს, მის მიმართ დაიწყებოდა კოლოსალური სანქციების დაწესება და ვერანაირი ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკაც ვერ გაუძლებს იმ სანქციებს, რომელიც რუსეთს დაუწესდა. 7500-მდე სანქცია არის დაწესებული, ხო? წელს რა შედეგია? წელს 2%-ით გაიზრდება ეკონომიკა, როცა ეგონათ რომ დაინგრეოდა, მიდის დარჩა, მოდი ასე ვთქვათ, 25% რუსული საწარმოებისა, რომლებსაც ჯერ ჩანაცვლებული არ აქვთ თავიანთი დასავლელი პარტნიორები. ამასთან დანარჩენმა ყველაფერი ჩა. რუსეთი გადადის საკუთარ წარმოებაზე და ქართველი იდიოტების მიერ ახალგაზრდების მოტყუება, რომ ეს ჟანგიანი ტანკების პატრონია და არაფერი არ გააჩნია და არაფერი არ იციანა, სინამდვილეში თვითკმარი ქვეყანა იქნება მალე და ეს თქვენ თვითონ ნახავთ როგორი იქნება. ამ დაპირისპირების შემდეგ სამხედრო პოტენციალი კი, იმიტომ რომ 24 საათი გადასულია მთელი რუსეთის სამხედრო კომპლექსის მრეწველობა თავიდან ბოლომდე, რაც აკეთებენ უკრაინაში, რატო არ მიდიან შეტევაზე? დგანან ერთ ადგილზე, ამუშავებენ კოლოსალურ მსხვერპლია. შეტევა როდის დაიწყო? ერთი თვის წინ, ხო? 26000 ჯარისკაცია დაღუპული. თქვენ მეხუმრები, თქვენ აზად. ეხა დაჭრილი რამდენია? კიდე სხვა რამეა, ხო? ანუ პრინციპში რუსეთი აწარმოებს ესეთი, რუსეთი აწარმოებს ეხლა არანაირ ნაბიჯს არ გადადგამს წინ, მან იცის სადელის ყველაზე დიდი დაპირისპირება, ამიტომ იქნება კოლოსალური მასშტაბის მარაგები უნდა შეიქმნას, რაკეტები, სხვა ტექნიკა, მძიმე ტექნიკა, ავიაცია. რატომ? იმიტომ რომ ნატოს წევრი ქვეყნები, ნატო არეალით საკმაოდ დიდია, უკრაინა უზარმაზარი ქვეყანაა, მაგრამ ნატოს არეალი ნახეთ, მთელი ევროპაა, ხო, თითქმის. პლუს ჩვეულებრივ შეიარაღებას, რასაც ქვია, რა თქმა უნდა ნატოს აქვს უპირატესობა, მაგრამ არა სტრატეგიულ იარაღში და არა ბირთვულ იარაღში, იმიტომ რომ ბირთვულ, ნატოს ბირთვულ იარაღს ნატო ვერ აკონტროლებს. ეს მხოლოდ ამერიკელების ხელშია თავისი კოდებით, ამიტომ ამერიკელები ამ მექანიზმს, ნატოს მექანიზმს ჩართავენ რუსეთის წინააღმდეგ ბოლო ეტაპზე და აი ამის შემდეგ მოხდება რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის შეთანხმება. საქმე ის არის, რომ ის სისტემა, რომელიც იგებოდა და აგებული იყო და 200 წელი შესანიშნავ პაქს ამერიკანა, რასაც ქვია, ამას ვერავინ ვერ მოაბრუნებს უკან. დასავლეთმა ამოწურა თავისი სასიცოცხლო რესურსი,
globaluri ძალისა, რომელიც აკონტროლებს მსოფლიოს, იგი კიდევ დიდხანს მხოლოდ შეერთებული შტატების ხარჯზე დარჩება, ერთ-ერთ ძლიერ და მთავარ მოთამაშედ, მაგრამ ერთ-ერთ და არა ერთადერთ დომინირებულ მოთამაშედ და თქვენ ხედავთ, რომ ლანდშაფტი იცვლება, გლობალური სამხრეთი უკვე კარნახობს მსოფლიო პოლიტიკას, ისინი თანამშრომლობენ ამერიკელებთან, თანამშრომლობდნენ რუსებთან, მაგრამ მათ და პირისპირებაში არც ერთის მხარესკენ არ დგანან, ეს ვერ ისწავლეს ქართველებმა, ჩვენი მარიონეტული ხელისუფლება უსუსურია პოლიტიკურ ასპექტში, 12 პუნქტიან გეგმას ასრულებს, რის გეგმას ასრულებს, განადგურებული პოლიტიკურად ევროკავშირი, რომელიც ლამის დაანგრიეს ერთი კვირის უკან საკუთარმა ხალხმა, ხო სწორია? 220 დარბეული ქალაქი მხოლოდ საფრანგეთში. ეს ტალღა გაძლიერდება კიდე, ამიტომ ჩვენ დღეს გვჭირდება იმის გაგება, თუ რა ხდება. რუსეთი გამოვა ძალიან ძლიერი ამ სიტუაციიდან, ვერანაირი ნატო მას ვერაფერს ვერ დააკლებს. Თუ ის რაც დეკლარირებული იქნა, რომელიც ვერ შესრულდება ტექნიკურად, იმიტომ რომ ამას მოყვება მომენტალური რეაქცია. ვერანაირ ნატოში ვერ შევა საქართველო და ვერანაირ ნატოში ვერ შევა უკრაინა, სანამ რუსეთი იარსებებს. უკრაინას და საქართველოს საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის ჭირდებათ არა ნატო, არამედ დამოუკიდებელი სახელმწიფო პოლიტიკა, პრაგმატული პოლიტიკა და მიუმხრობლობის პოლიტიკა, რომელიც არის ერთადერთი, მე არ ვამბობ ნეიტრალიტეტზე, ნეიტრალიტეტი სხვა რამეა, აბსოლუტურად, მაგრამ მიუმხრობლობა, მიუმხრობლობის პოლიტიკა ნიშნავს, რომ შენს ხელში გაყველა ის სამომავლო ოფცია, რომელიც ამ ცვალება დროში დადგება და შენი ქვეყნის ინტერესებისთვის რომელი ოფციაც იქნება, შენ იმ ოფციას გამოიყენებ, არ შეგიძლია, შენ არა გაქვს პოლიტიკოს უფლება დახურო სამომავლო ოფციები. Დრო იმდენად სწრაფად იცვლება, რომ მიიღო გრძელვადიანი გადაწყვეტილებები დღევანდელ პოლიტიკურ ცხოვრებაში, კიდე გეუბნებით, უნდა იყო პოლიტიკური შტერი, პოლიტიკური უვიცი და მთელი ქართული პოლიტიკური სპექტრი. ეს არის პოლიტიკურად უვიცი. მე არ ვეხები მათ პიროვნულად, მე ვაფასებ მათ პოლიტიკურად ბეცი, იმიტომ რომ რასაც ისინი აკეთებენ, ეს არ შეიძლება გააკეთოს საღმა პოლიტიკოსმა. რაზე კლავენ ერთმანეთს, 12 პუნქტიან გეგმას არ ასრულებო, ხო? აი, რა დონის იდიოტი უნდა იყოს ან ერთი მხარე, ან მეორე მხარე, რომ ამ სისულელეზე იხარჯებოდეს სახელმწიფო რესურსი. ამიტომ რთული სიტუაცია. მე ველი მომავალში კიდევ უფრო ძალიან დაძაბვას და არა მარტო უბრალო დაძაბვას, არამედ გაცილებით დიდ დაძაბვას. ასე რომ უკრაინა ვერავითარ გარანტიებს ვერ მიიღებს, თუ მიიღებს იქნება სიტყვების ზერელე წყობა, რომელიც ვერასდროს ვერ განხორციელდება. მაგრამ აი ბაიდენმა განაცხადა, რომ ნატო იღებს ვალდებულებას უკრაინას შეუქმნას და აუშენოს ესეთი თავდაცვის ზღუდე, საკმაოდ ესეთი მყარი, ეს იქნება ხმელეთი თუ ზღვა თუ ჰაერი. ანუ ეტყობა ამ სამიძე, ნუ მსჯელობდნენ, ახლა რასაკვირველია, უკრაინა იყო განხილვის თემა და ასეთი ვალდებულება აიღეს ნატოს ქვეყნებმა. ან გარდა ამისა, აი ეს უკვე ზელენსკიმაც გამოთქვა კმაყოფილება ბოლოს, მიუხედავად იმისა, რომ მთელი ამ სამიტის განმავლობაში უკმაყოფილო იყო და განცხადებებიც აკეთა, რომ არ იქადა სასწრაფოდ მიგვიღეთ ნატოშიო. მადლობა გადაუხადა ამ ნატო სამიტის მონაწილეებს იმისთვის, რომ აი უკრაინას აღარ დაჭირდება ეს ეგრეთ წოდებული სამოქმედო გეგმის განხორციელება გაწევრიანებისთვის, ანამ და პირდაპირ მოხდება მისი მიღება. Ნუ გასაგებია, რომ ჯერ ცნობილი არ არის, როდის შეიძლება ეს მოხდეს. მაგრამ
Raha NATO-ში თქვენს რომ უკრაინას აუცილებლად მივიღებთ NATO-შიო და რო წარმოვიდგინოთ პირობითად. Თუ მოხდა უკრაინის NATO-ში მიღება, ეხლა მე თქვენი აზრი საინტერესოა, მაგრამ ჩემი სუბიექტური აზრია რომ რუსეთი აუცილებლად მასირებულად მიიტანს იერიშს დედაქალაქ კიევზე, გაანადგურებს უკრაინის ხელისუფლებას. Tu vin me moastro da am hemzghvanelobidan moaherkha dasavlet ukrainashi sadvats lvovisken gadabargeba evakuatsia ik ragats droebit an qolo simtkhovashi gardamavali tu ragatsnaeri mtavroba sheikneba isev dasavletis mkhridan da roms moxtes deklarireba rom ukraina ari migebuli natoshi ai am ukrainuli natos khalaki sheizleba iqos albat es lvovi პირობით. მაგრამ სხვა დანარჩენი იქნება მიწისაგან პირისა აღგვილი ალბათ. Მოდით ასე ვთქვათ, თავარია ჩვენ უნდა გამოვიდეთ არა უკრაინის თემიდან, ჩვენ უნდა გამოვიდეთ კონფლიქტის თემიდან. Რა არის კონფლიქტის მთავარი მიზანი, ხო? Დასავლეთ რუსეთის დაპირისპირების მთავარი მიზანი არის რუსეთის განადგურება. Რუსეთი არ უნდა არსებობდეს როგორც სახელმწიფო. Იმიტომ რომ სხვანაირად დასავლეთი ვერანაირად ვერ ინარჩუნებს თავის მდგომარეობას, მას არა მარტო რესურსი ჭირდება, არამედ რუსეთი არის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც არ აძლევს შეერთებულ შტატებს იმ მასშტაბის პოლიტიკის გატარებას, რომელსაც იგი ატარებდა. Ჩინეთი მიუხედავად იმისა რომ ეკონომიკურად წამოიდგა წელი და არის ჯერჯერობით სამხედრო პოტენციალის თვალსაზრისით ახლოსაც ვერ მივა ვერ შეერთებული შტატების პოტენციალთან ბირთვულ პოტენციალი ავიღოთ რაც არის დღეს ყველაზე მთავარი და შემაკავებელი სტრატეგიული იარაღი და ბირთვული პოტენციალი მხოლოდ ორ ქვეყანას შეუძლია ერთმანეთის სრულად განადგურება შანსის გარეშე, ამიტომ ბუნებრივია ერთმანეთს თუ დაუპირისპირდება ეს ორი ქვეყანა, მაშინ იქნება მესამე მსოფლიო ომი, თორე ევროპას და ნატოსთან დაპირისპირება მესამე მსოფლიო ომი ვერანაირად ვერ იქნება, იმიტომ რომ ბატონ დემურ მესამე მსოფლიო ომი ახსენეთ თქვენ და სწორედ მესამე მსოფლიო ომი დაანონსა თავის ტელეგრამ არხზე გუშინ რუსეთის უშიშროების საბჭოს დივნის მოადგილემ მედვედევმა და სანამ აქამდე მივიდოდა ანუ ის ასევე წერს რომ ნუ ის რაც თქვათ ვილნიუსის სამიძე მოხდა ანუ ეს ანუ ბანალურობა არისო გასაგებია ეს წინსრებათაც ცნობილი იყო რომ ას ასეთ განცხადებებს გააკეთებდნენო ამ უკრაინის ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით თუმცა სან ჩვენი ეს სპეცოპერაციაო ასე ეძახიან ამ ომს რუსები გაგრძელდება ბოლომდეო მაგრამ თუ კი უკრაინის ხელისუფლება რეჟიმიო ასე თქვა და სხვათა შორის ამ ქვეყანას მედვედევი ცოტა ესე სარკასტულად ირონიულად მოიხსენიებს ქვეყანა ნომერი 404. Ანუ ეს როდესაც აი კომპიუტერში რო დამეჭავდა გვერდზე რო დაწერს 404, ანუ ესე იგი ხელოვნ ანუ გაუქმებული ხო გაუქმებული. ანუ აი ასე ირონიულად მოიხსენიებს ამ ქვეყანას, ნუ უკრაინას 404 და თქვა რომ ჩვენ ამ შემთხვევაში მაშინ მოგვიწევს უკრაინული დაჯგუფება ახსენა ახლა. ანუ ეს რეჟიმი კი არა, დაჯგუფება, ანუ ხელმძღვანელობა, ზელენსკი, ეს ერმაკი, პოდოლიაკი, მოკლედ ვინც არიან ეს მოლაპარაკე თავები და მათი განადგურება მოგვიწევს. კონტექსტი ცოტა მედვედევ სხვა, იგი საერთოდ საუბრობს უკრაინის სახელმწიფოს ლიკვიდაციაზე. პოდოლიაკის ორი დღის წინანდელი განცხადება ნახეთ ალბათ წმინდა პროვოკაცია, იმიტომ რომ რუსებს მიმართა პირდაპირ, რომ ერთადერთი არის უკრაინა, ვინც დააჩოქებს რუსეთს. გამიგეთ არა? ხო, ესე იგი, ეხლა როდესაც ასეთი ხალხი ხელისუფლების სათავეშია, გასაგებია იმათ 26000 კაცი ერთ თვეში მოკვდება თუ 226000, სულ ერთი ამ ხალხისთვის. ხალხი ჯერჯერობით არის ბევრი, მაგრამ საქმე რაშია, იცით, იმ გამოუცდელ და ჯარში წაყვანილ ადამიანების საკმაო ნაწილი უარს ამბობს ბრძოლებზე და გადადის რუსეთის მხარეზე. ესეც გასათვალისწინებელია. ის მომზადებული მაღალი რანგის არმია განადგურებულია, აღარ არის დარჩენილი. ასე რომ რესურსის თვალსაზრისით უკრაინას მხოლოდ საზარბაზნე ხორცი აქვს, მეტი არაფერი. ვერანაირი ტექნიკა, აი კიდე გეუბნებით, რატომ არ აწოდებენ უკრაინას ყველა სახის იარაღს? ნელ-ნელა ხომ მიაწოდებენ.
F-16 aigo, titkoc ragatsas tsqvet 16 tu ისია წარმოდგენილი თითქოს ესე იგი ამ თითქოს რაიმე შე 16 სხვათაშორის თავის ფუნქციონალურად საკმაოდ ეფექტური და მრავალ ესეთი პრობლემიანი მაგ სხვა პრობლემაა სხვა პრობლემა არის F-16 რომ მიაწოდონ უკრაინას მას უნდა ჩაყვეს ამერიკელი და ინგლისელი სპეციალისტები და მოემსახურონ ამ თვითმფრინავებს იმ აეროდრომებზე სადაც ისინი განთავსებული იქნება. ეს კი არის ღია მონაწილეობა სამხედრო კონფლიქტში, ხო სწორია? ყველასთვის ცნობილია, რომ ათასობით ნატოელი ჯარისკაცი იბრძვის უკრაინაში. Ну, ინსტრუქტორები ნამდვილად არიან. ინსტრუქტორები, ჯარისკაცები უბრალოდ ყველა, ოღონდ არ არის აღიარებული, ყველამ ყველაფერი იცის. Am ცოტა ხნის უკან Newsweek-ში გამოქვეყნდა Newsweek-ის კვლევა და მითუმეტეს CIA-ის, ანუ ეგრეთ წოდებული CERU-ს, ესე იგი მაღალჩინოსნები ამბობენ ისეთ რამებს, რომელიც არ არის მიღებული, რომ ისაუბრონ, მაგრამ ეს არის სრული ინფორმაციის მიწოდება რუსეთისათვის, ფარული წითელი ხაზები არსებობს. Შეთანხმებული არიან ამერიკელებიც და რუსები, რისი გადაკვეთა არ შეიძლება. Ამიტომ კიდე გეუბნებით, მე ყველას ჩადავდე ჩემს გვერდზე ეს ინგლისური სტატია და ვთქვი, რომ თუ ყველა წაიკითხავს, ძალიან კარგი იქნება. Იქ ისეთ საიდუმლო რამეებზეა ლაპარაკი. Არ მალავს ცერუ, ეგრეთ წოდებული, რომ იგი საყდენად გაიხადა პოლონეთი და უკრაინაში იგი საიდუმლო ოპერაციებს აკეთებს. Თუმცა არც იმას მალავს, რომ სრული ინფორმაციის გაცვლა აქვთ რუსებთან და ამდენად ფარულ წითელ ხაზებზე შეთანხმებული არიან. Ranairi zgudets ar unda aigon tken erti khalaki aghsenet chatvalet rom erti khalakits rom darches ukrainashe da is miqebuli iknas natoshi im ert khalakshi gatavseba im tavari iaraghi romelits ikneba rusetze damiznebuli erti khalakits mitsisagan pirisa aghva pirisagan mitsisa aghva Arapers ar წარმოადგენს, მაგრამ ზიანი იქნება უდიდესი მიეყენებული რუსეთისთვის. Ეს შანტაჟი ზაპოროჟიეზე კიდე სხვა, ესე იგი ატომურ ელექტროსადგურებზე შემთხვევითი არ არის, იმიტომ რომ გონება დაკარგული ხალხი ყველაფერზეა წამსვლელი. Ამიტომ სიტუაცია იმაზე უფრო საშიშია, ორი მხარე კარგი ნიშანი რაც არის და ერთადერთი დამაიდებელი, რომ ყველანაირი ფარული არხები და ცენტრალური სადაზვერო სამართლო არ მალავს, რომ ეს არხები არსებობს და კონტაქტზე არიან რუსეთთან. Სხვა დანარჩენი არის ლირიკა, რიტორიკა და ის, რასაც ქვია, რეალური პოლიტიკის შენიღვა. Ამიტომ მე ველი ძალიან სერიოზულ დაძაბვას, ქართველებს არანაირი ილუზია არ ქონდეთ. Ქართველები თუ დასვამენ საკითხს, მე ასე დავსვი და არაერთხელ დავმისვამს და კიდევ გავიმეორებ. Ჩვენ გვაქვს ქართული სახელმწიფო. Მიუხედავად უამრავი ტანჯვისა, რაც ბოლო 33 წელი ქართველმა გადაიტანა, მას აქვს ყველაზე მთავარი რამ: თავისი მომავლის უზრუნველყოფი სახელმწიფო. Ეხლა უვლით თუ არ უვლით, ქართველი ხალხის ბრალიცა ის, რაც ხდება. Არ არის ეს ვიღაც ბელადების ბრალი. Მოდით დავსვათ კითხვა, ჩვენ ხო საღი ადამიანები ვართ, ხო? Ორნაირად რამეს დავსვავდი. Ეს თუ სახელმწიფო ჩვენთვის ძვირფასია, თქვენ ხართ ლიბერალი? Მე ვარ კონსერვატორი, ზომიერი კონსერვატორი. ვიღაც არის სოციალისტი. Მოდი შევთანხმდით, რომ ეს ხელისუფლება, ეს ქვეყანა არის ხელუხლებელი, ეს კულტურა არის განსავითარებელი, ქართველი ახალგაზრდები არის განათლება მისაცემი და არა იმ დამპალ უნივერსიტეტებში, რომელიც სახელმწიფო ფულით ფინანსდებიან. ბუდეებად გადაიქცენ და ის ნაძირლები, ვითომ პროფესორები, ვითომ ესე იგი კიდე გეუბნები, ვითომ რაიმეს მცოდნენი, ყველას დაუჯდები ღია ერთ-ერთი დიდ დარბაზებში, წავიკითხავ მე ლექციებს, წაიკითხონ მაგ ლექციები, ერთი შევა და რო ერთმანეთს რა იქნება. Მაგონდემურ მე ვფიქრობ, რომ თქვენ ნერვებს გაიფუჭებთ უბრალოდ. არა, არ გავიფუჭებ. არა, არ ვაიქრობ. Მე გეუბნებით, გვინდა ეს სახელმწიფო, იყავი ლიბერალი, ვინ გიშლის, კაცო? ვინ დაგზდევს, ვინ მოგზდევს? Მეორე, თუ ეს სახელმწიფო გვინდა დავსვათ, რა განსაზღვრავს დღევანდელ შექმნილ მდგომარეობაში
cartuli, sahemtipo, susaptroiba. Modi rasari liberali, har vinzgindai se cavi, cartuli, sahemtipo. Usaptroiba, arts liberaluri, da, arts conservatori. Gami, etara, cartuli, sahemtipo, sari. Usaptroiba, esari, is construcția ramas, unde ședlos, am sahemtipo, șenar ciuneba, misi ganvitareba, am ganvitarebul coranaci, liberali, tavistuisit, horeb, șetanhmebuli regim și cuen, guekneba, șetanhmeba, roen sahemtipo, arvavnota, cultura sarvavnot, envad, halk sarvavnot, reșen, șenit, horeb, dit, horeb, mecemit, horeb, dit, horeb, sajaros, simțeși, cuen, guekneba, tamașist, esebi, davce rot. Chamova calibote suleluri ro sakartvelo NATO shi tu ar shevida ruseti ga ruseti gaganadgurebs asats da ised radgan shen gakhdi rusetits mteri tken tu gakhsot 2008 cels rodesats es rusul kartuli omi moxta es khudghiani omi is qo provotsirebuli omi es ki gasagebia chven vitsit ro provotsirebuli iqo namdulat provotsirebuli iqo is mkitkhaoba isets aseve sisulele iqo vin gadmodga pirlat ik saats ro akvirdeboden 1 saatit adre rusi tsamovida tu akidan esets absoluturat sisulelia imetoro es iqo provotsirebuli omi feebi aseti tipis omebi absoluturat sinkronat mimdinareobs aseve ik didi sisulele ismoda rom Ais rokis guirabi romelits cer kide sabchota dros gaqres is rom ai etkebinat ik ver gadmovido da rusuli tankebi esa qolas didi sisuleli jangien tankebi rogor gadmolakhavda il 76-ebi itevs sam tanks romelits cer kide ai margelovi ro ari tsnobili vdvs generali romlis drosats es parashutnadzi santnei vaiskaro da sami tanki eteva amashi nu is pekhosanta mankana tla tanki arari magram 76 kalibriani Zarbazani a dat cu iamp cu evita teli echipaji parașute bice uzliat gat mocarona să titan gebi. Ori sami tu prin avut. Ramdeni hnistă Anu, am deni codna țara au, sam hedro mecnere bistu al sazrisit, cuentan sa cartoluși. Hlot cuen aruci au urept tuara am liberalul arhebze, tauari, piruelida, es formula, es sam tauiani hidra sau itaris, es arhebi. Anu, nu me asem goni asenit parodiebi ale televiziei. Chem mkhridan ekhla ulamazo ar gamovides me tamama tu etqara. Ara me gamomigze me migzami. Aranaeri kolegebi iseni chemi ar arian, tumtsa madze beurat meti vitsi ai tamama tu vitqui ekhla amas. Ai aseti Dostoevski senit ro vilaparakot, paro prokhodimtsebi sheikribnen. Схедан ай даахлоებით ესეთ იმას და მიერეკებიან სისულელეებს. Ანუ უცოდინარობის ნიაღვარი მოდის იქ და თან საკუთარ ფანტაზიებს ასხავენ ხორცს. Ანუ აი წარმოდგენაში მე მიგზავნიან განსაკუთრებული კონტინგენტია ეს. მე მიგზავნიან სამხედრო ეგრეთ წოდებული ბჭყალებში, იმიტომ რომ და ეხლა როცა ვხედავ რომ სამხედრო ექსპერტია აუცილებლად უსმენ ერთი ჭკვიანი კაცი არ მინახავს ან იდიოტები არიან ვინც იქ სამხედრო ან და უბრალოდ რაღაც დაინტერესების გამო ამ სისულელეს ბოდავენ კი მაგრამ ამ ქვეყანაზე ცხოვრებას არაპირებენ თქვენი სახეები ხო რჩება ამ სისულელეში ამიტომ მოდი ასე ვთქვათ ჩვენ გვჭირდება შეთანხმება, ჩვენ გვაქვს ჩვენი საზრუნავი, ეს არის ქართული სახელმწიფო. რუსეთის და შეერთებული შტატების დაპირისპირება არ არის ქართველების საქმე. ეს არ ეხება საქართველოს. საქართველოს იგი შეეხება იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ამ დაპირისპირებაში ვიქნებით მხარე. ჩვენი უტვინო პოლიტიკოსების უტვინო პოლიტიკის შედეგად ჩვენ გავხდით მხარე და ეს არის ყველაზე დიდი საფრთხე საქართველოსთვის. Და აქ არის კიდევ ესეთი საინტერესო მომენტი ექვს რიცხვში, აი გამოვიდა ეს შეერთებული შტატების წარმომადგენელი სალივანი და განაცხადა იმის შესახებ, რომ მიაწვდის უკრაინას კასეტურ ნაღმებს, კასეტურ ბომბებს. ეს არის საკმაოდ არახუმანური იარაღი და სხვათა შორის მუშაობს ჟენევის კონვენცია, რომელსაც მიერთებულია იგივე დასავლური ქვეყნების და ნატოს წევრი ქვეყნების უმრავლესობა, რომ
ეს კასეტური ნაღმები არ იქნას გამოყენებული. ანუ ეს თა აი მაყურებელმა რო იცოდეს უბრალოდ ბულიაჟი ჭურვის აგდებს თვითონ ავტომატურად და ასობით პატარა ესეთი ნაღმები, რომელსაც ფეხოსანი იქნება, მშვიდობიანი მოქალაქე იქნება, ბავშვი იქნება, ქალი იქნება, მოხუცი იქნება, ფეხი რო დაადგას, ფეხს მოაწყვეტავს. ანუ დატოვებს მთელი ცხოვრება ინვალიდად. მაგრამ მას შემდეგ, რაც სალივანმა ეს განცხადება გააკეთა, რომ უკრაინას მიაწვდის ამ შეერაღებას, საკმაოდ დაიძაბნენ. შვეიცარიაში გაკეთდა მაგალითად განცხადება, დანუ ეს ჟენევის კონვენცია გასაგებია, შვეიცარია პირველი იყო, ვინც ხმა მოიღო, წინააღმდეგობასაც შეხვდნენ ამისა. მაგრამ უკრაინის ხელისუფლება და იგივე ზელენსკი ამას შეხვდა სიხარულით ამ ფაქტს. ანუ ეს მათ აძლევთ, რა თქმა უნდა, თუ დაიწყება ამ ჭურვების თქვათ გამოყენება, ეს ნიშნავს, რომ იქნება ძალიან ბევრი მსხვერპლი და საზარბაზნე ხორცი, ასე ვთქვათ, გნებავთ რუსებში, გნებავთ უკრაინელებში. მაგრამ აქვე საინტერესო აგრეთვე ის გახლავთ, რომ გამოვიდა უკვე შოიგუ, რომელიც აი ძალიან იშვიათად ინტერვიუებს არ იძლევა, და გარდა იმისა, რომ აღწერა ბოლო მონაცემები, ნუ რუსეთის მხრიდან ახლა რა მონაცემებზეც ისაუბრა, მსხვერპლზე და ასე შემდეგ, გაამახვილა ყურადღება ამ კასეტური ჭურვების უკრაინისთვის მიწოდებაზე. მან პირდაპირ თქვა, რომ ასეთი არსენალი ამ ჭურვების რუსეთის არსენალშიც მოიპოვება და ის ბევრად ამ თავის ტექნიკური თვალსაზრისით ბევრად უფრო დახვეწილია, ანუ რუსულია ესეთი ჭურვები, კასეტურები. მას თავადვე თქვა, რომ ეს არის ძალიან არახუმანური იარაღი. უბრალოდ ამერიკის შეერთებული შტატები, უკრაინა და რუსეთი არ არის მიერთებული, რატიფიცირებული არ აქვთ აი ამ ეს პუნქტი ამ ჟენევის კონვენციის, რომელიც კრძალავს ამ შეერაღებას. მაგრამ შოიგუმ თქვა, რომ ჩვენ სხვა გამოსავალს არ გვიტოვებენო. ზუსტად ამ ინტერვიუს მოყვა მერე მედვედევის ეს პუნქტობრივად ჩამოწერილია, ეს იყენებს ამ ტელეგრამს, წერს, ნუ ახლა იქ რუსეთში სხვათაშორის მედვედევს მისტერ არმაგედონში ქსაც ეძახიან, იმიტომ რომ სულა ეს დამზაფრავი, ესეც ფუნქცია, რომელმაც უნდა გახმაურება მოახდინოს. სახელმწიფო, ანუ უშიშროების საბჭოს დივნის მოადგილეა, ვიღაცამ ხო უნდა გაახმაუროს ის მიზნები, რაც რუსეთს აქვს. ძალიან რომ არ გამიგზავნეს, ეს არ არის მისი ინიციატივები, ეს არის შეთანხმებული პოზიციები. შოიგუს შემდეგ ბოლო პუნქტად მაგან თქვა ეს პიესი და დაწერა, მიაწერა პოსკრიპტუმი, რომ აი ახლა ბოლო ცნობებითო დაიბომბა რუსული ქალაქი, უკვე უბრალოდ უკრაინაში ეს ქალაქი, რაც თქვა, არ ვიცი ახლა იქ რუსები ცხოვრობდნენ, ყოველ შემთხვევაში ნაღიარები აქვთ რუსებს და უკვე იქნა გამოყენებული ეს ჭურვებიო. და ამ პოსკრიპტუმში დაწერა: მი должны тоже расчехлить наши арсеналы. ანუ უნდა ეს შეფუთვა მოვაშოროთო და ავამოქმედეთ ეს ყველაფერიო. ანუ აქ ეს იმას ნიშნავს, რომ უფრო და უფრო შეიძლება მოხდეს ესკალაცია ამ მიმართულებით. კიდე გეუბნებით, არაფერი ახალი არ არის. მე თვეების წინ დავწერე, რომ ნელ-ნელა უკრაინა მიიღებს თანდათანობით ყველა სახის შეიარაღებას, იმის რიც რომ კონფლიქტი არ ჩაქრეთ. აბა, ერთი სიტყვა რომ თქვას დასავლეთმა, რომ მოდით მოლაპარაკებაზე წავიდეთ საქმე, არავის არ აწყობს მოლაპარაკება. ეხლა უკვე რუსებსაც არ აწყობთ მოლაპარაკება. გამიგეთ, რატომ? მოლაპარაკება იქნება დროის მოტყუება, იმიტომ რომ ხვალდაზე უფრო დიდი ომი წინაშე დააყენებენ რუსეთს. ამიტომ რუსები ახლა ან მიაღწევენ თავის მიზანს, ან საპირისპირო მხარე მიაღწევს თავის მიზანს. სხვა გამოსავალი რუსებს დარჩენილი არ აქვთ. ჩემი შეფასებებით, რაც მე ვიცი, ნატოს არანაირი შანსი არ აქვს. აგერავარ, მე არასად არ გავრბივარ, თქვენ ამას ნახავთ. საბოლოო ჯამში, როდესაც ყველა რესურსი ამოიწურება, მათ შორის ნატო და ევროკავშირი, და თქვენ დაანახავთ კიდეც შიგა პროცესები, რას უზამს ევროპას და მით უმეტეს დაპირისპირება, სიკვდილივით ეშინიათ პირდაპირ შემოდგომაზე ითვლიან. ამიტომ ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ უკრაინის რესურსი რაც შეიძლება ხანგრძლივად იყოს რუსეთში, რუსეთზე გამოყენებული. ესეც ამოიწურება, იმიტომ რომ ამოუწურვალი არაფერი არ არის და ის სიხარული
senatorii gremițar ucrainelebi bolo catsamde mzatarianu tarmodinet ra ahvari unda iqos da ra dampali adamiani rom 46 milioniani eris bolo catsamde amojleta siharulit xdeba sakutari dampali biznes. Tkuen ekhla rasats ambobt gremis sitqebs dges ekhla es gremi aruxsenebia tumtsa rusetis ხელისუფლება მის შეიყვანა სანქცირებულ პირთა სიაში და გრემს არა აქვს თქვა უსუსური არარაობა, ჩამოყალიბებული არარაობა, მეტი არავინ კიდე გეუბნებით, უბრალოდ არის როგორ იცით, ეს არის ქედმაღალი იდიოტი, რომელიც სისულელებს როშავს, ასეთი სისულელის მროშავი კონგრესშიც და ამერიკის სენატშიც საუბედუროდ ძალიან ბევრი არის. Ხო და აი ამ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა ზახაროვამ დღეს ამის შესახებ გააკეთა განცხადება. Მართალია ეს გრემი არ უხსენებია, მაგრამ ეს ქალი ამბობს პირდაპირ, რომ ჩვენთვის უკვე ნათელია და ცნობილია, რატომ სურთ დასავლეთის ქვეყნებს, ამ კოლექტიურ დასავლეთს მიაწოდონ უფრო და უფრო მეტი იარაღი უკრაინას, რომ უკრაინელები ახლა შეიცვალა ვითარებაო, თუ თქვათ მესამე რეიხი ცდილობდა, რომ თავისთვის გამოეყენებინა ეს დამონებული ერები. Ეს ამის საჭიროება უკრაინელებისგან აღარ არისო, ვინაიდან თავად ნატო მონაწილეობსო, შესულია უკვე უკრაინაში, მაგრამ მათ სჭირდებათ ამ უკრაინელების უმეტესობის ამოხოცვაო. Ამ ანუ ხვდებით რას ამახვილებს ყურადღებას. Მხოლოდ დაიტოვებენ იმდენ უკრაინელებს საშუალო დონეზე, რომელიც გახდებიან მათი ამ სამხედრო მანქანის მოსამსახურეებიო. და ეს სამხედრო მანქანა რატო შემოდის უკრაინაში? Კითხულობს ქალბატონი ზახაროვა. Იმიტომ რომ ეს იყოს პლაცდარმი რუსეთის წინააღმდეგ მიმართული. Რა თქმა უნდა, ეს ანბანური რაღაცები. Ეხლა რაზეა საუბარი? Ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეთ ჩვენის, მე როცა ვამბობ, რომ ჩვენი პოზიცია არ შეიძლება იყოს რაიმე სიმპათია ანტიპათიაზე აგებული. Არის საუბარი უზარმაზარი ქვეყნის განადგურებაზე. Აი ეს უზარმაზარი ქვეყანა ჯერ ერთი ვერ განადგურდება, არ განადგურდება და თუ განადგურდება, ჩვენ საშინელი საფრთხე გველის, იმიტომ რომ ამ უზარმაზარი ქვეყნის ნანგრევების მეზობელი ვართ ჩვენ და რა მოგვივა კიდე ძნელი სათქმელი. Ამიტომ პროცესი შებრუნდა, შიგა გადატრიალება, რომელზეც მე როდის იყო რომ დავიწყე ამაზე საუბარი და არ გამოვიდა, შიგა აფეთქება არ გამოვიდა, თუმცა კერა ჩამქრალი არ არის რუსეთში. მე ვფიქრობ, რომ კიდია მოსალოდნელი დაძაბულობა, იმიტომ რომ აი თქმა იმისა, რომ რუსეთის უმაღლესი ელიტა გათავისუფდა ამ მეხუთე კოლონისგან, თქმა არ შეიძლება. ჯერჯერობით რა მოხდა პრიგოჟინთან დაკავშირებით, ბოლომდე პოლიტიკურად წმინდად, იმიტომ რომ თქმა იმისა, რომ რებუსია, ნამდვილად რებუსია, რებუსია, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ისეთი ცხოვრების და ისეთი წარსულის მქონე კაცი ციხეში ნაჯდომი არის დარბევისთვის და ყაჩაღობისთვის? სხვა მენტალობა ხო? იცის, რომ ვერანაირ გადატრიალება რომც გააკეთოს, მისთვის რუსეთის უმაღლეს თანამდებობაზე ადგილი არ არის, იმიტომ არავინ არ დაუშვებს კრიმინალის, ყოფილი კრიმინალის ხელისუფლებაში მოსვლას, ხო? Da, ეს მე რუსების ფსიქოლოგია და მეთვეთეს ამ უგალოვნიკების ფსიქოლოგია ძალიან კარგად ვიცი, იმიტომ რომ 50-იანებიდან და 60-იანებიდან მახსოვს ჩემს უბანში როგორი იყო, ფანტასტიური უბანი იყო, მულტიკულტურალური, მართლაც როგორია ამ ხალხის ფსიქოლოგია. ეგენი სხვისი გულისთვის რო თავი შეწირონ, ამას არ გააკეთებენ. რაღაც მოხდა, რომელიც ჩვენ არ ვიცით. Მე რაც მგონია, არის ის, რომ უბრალოდ შეაბრუნეს პრიგოჟინი იმ ხელისუფლების უმაღლესი დონიდან და შეაჩერეს ოპერაცია, რადგან სინამდვილეში პრიგოჟინის და იგივე კადიროვის კერძო არმიების ფუნქცია არის სწორედ სახლში მიაკითხონ იმ ადამიანებს, რომელიც რუსეთისთვის საფრთხეს შექმნიან. რაღაც მოხდა შიგა ძალიან მაღალ დონეზე, როცა შეჩერდა ოპერაცია. სინამდვილეში მე ვფიქრობ, რომ იყო მეხუთე კოლონის განადგურებაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ის, რომ ვთქვათ, ეს
Wagneris khemzvaneli Rusetis gadatrialeba saketebda imdenat araserioziule, imtor igi shekvnilia tavidan bolomde prezidentis debartui. Ta svatashoris Wagneris muzikis saatebia ekhla i konservatoriashi Rusetshi da anonsebuli mteli erti tve Wagneri unda daukran da aruzo simboluria tu rasapireben amit nu ik chventvis bolomde martlats arari qualaperi gasari magram erti faktia baton demur rom mere Peskovmac daadastura rom Prigozhini da kide 35 metauri am Wagneris piratat Kremlshi shekhvnen Putinis da es amaze iqo informatsia daadastura ekhla radze me sul tebit adro tkvi Ratom დაიწყო ვაგნერის განადგურება. Სოციოლოგიური გამოკვლევა ჩატარდა ვაგნერში და ვაგნერის ყველა ჯარისკაც უთხრეს, იომებენ თუ არა ისინი მოსკოვში და მოსკოვის შემოგარენში. Აი კითხვა რა იყო. Მე როგორც ხვდები ეს ერთ-ერთი სპეცსამსახურის დავალებით გაკეთდა, როგორც ხვდები. ვაგნერელები კერძო მეომრები არიან დაქირებული და მათ თქვენ ძალიან მარტივი რამ. Ჩვენ სადაც წაგვიყვანენ და რასაც გვირძანებენ იმას გავაკეთებთ. Როგორც კი ამ გამოკვლევის შედეგი გახდა ცნობილი ვაგნერის განადგურება დაიწყო. Იარაღის არ მიწოდება, წყვეწამლის არ მიწოდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მაგრამ ვაგნერი ვერანაირი პრიგოჟინი ვერ შექმნიდა კერძო არმიას. Თუ არა რუსეთის პირველი პირის და იმ უშიშროების საბჭოს ნებართვა შეთანხმება, ვერანაირი კერძო არმია ვერ შეიქმნებოდა. Მაგათ უზარმაზარი ფუნქცია ჰქონდათ აფრიკაში და აქვთ კიდევაც სირიაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ამიტომ ჩვენ არ ვიცით, ამიტომ ილუზიებს. Ესე იგი, ნახეთ, ეკონომიკა გათვალეს და ჩავარდა. Так საინტერესო ის არის რომ საქართველოში აი ლიბერალები ვინც არიან და გლობალისტურად ვისაც აქვს ტვინი მოწყობილი აი თქვენ სხვათაშორის ახსენეთ გარკვეული კონტინგენტი სეგმენტი უბრალოდ თქვენი თაობის ადამიანებიც არიან ვინც აი ლიბერალურ ტალღაზე არიან თავის არერაობას მალავენ ამითი ხო და ანუ ჩემ თაობაშიც საკმაოდ ბევრი არიან ესეთი ადამიანები ნუ ბევრი როგორ პირობითად ვიძახი ანუ რაღაც ნაწილი ნამდვილად არსებობს და ეგონათ აი სოციალურ ქსელსაც თუ დააკვირდებოდით რომ არიქა რუსეთს იქ დარჩენილი აქვს დღეები ახლა ნახეთ როგორ ჩამოიშლება იქ პირამიდასავით თავზე დაიწყება ყველა როგორ შეიძლება პროფესიულ დონეზე რუსეთის ეკონომიკა მე დავწერე რომ არანაირ ჯერ კიდევ 24 თებერვლამდე გასულიწისა დავწერე რომ სანქციები არის სისულელე რუსეთის წინაამდე არ გამოვა არაფერი მე კი არა ამერიკის ძალიან ცნობილი ეკონომისტები ხელისუფლებას ეკონომისტი ეკონომისტები კაც ამერიკელი ეკონომისტები ძალიან კვალიფიციური ხალხია და იდეოლოგია კი არა საქმე იციან და ეუბნებოდნენ რომ არ შეიძლება სანქციების მიღება იმიტომ რომ უაზროა როგორ შეიძლება ეკონომისტი იყო კაცი ან თუნდაც საღიაძრი იცოდე ყოველთვე უყურებდე ამ სტატისტიკას იცოდე მე მithumetes ესე ჩემი თაობის ადამიანმა ხო იცის მithumetes ჩემი სამეცნიერო საქმიანობიდან გამომდინარე სადვიყავი რომელიც დღეს ალბათ საქართველოში ვერასდროს ვეღარ ნახავს ხო იმას რაც მე ვირაშიც მე ვიმუშავე, ხო? ესე იგი, როგორ შეიძლება იმის თქვა? ამერიკელებმა ეკონომისტებმა უთხრეს ღიად, მე საკითხული მაქვს, რომ არა, არ გააკეთოთ ეს, იმიტომ რომ აზრი ხო უნდა კონდეს რა იმის. ესე იგი, პირველი ეკონომიკა ჩაიშალა, ეკონომიკა არა მარტო გადაეწყო, რუსები იძულებული გახდნენ რესურსი ბეზალაბერნი წესით რუსებს თუ არ უჭით, ბეზალაბერნი ხდებიან, ხო იცით? ე მოშვებული ხალხი ახლა ძალიან მაგრად შეკრულიან იმიტომ სხვა გზარად. ჩაიშალა შიგა გადატრიალება, ეგონათ რომ სამხედრო პოტენციალის თვალსაზრისით გამოაშკარავდებოდა რუსების სისუსტე, არაფერმა არ გაამართლა პირიქით. Ეხლა მოდით ამერიკელებმა ძალიან შესანიშნავად დაიწყეს იმის გაანალიზება, რა მოხდა 24 თებერვალს. Რატო შევიდა რუსები ისეთი მსუბუქი შეიარაღებით და ყოველგვარი დატვირთვი ისე დაცვის გარეშე წავიდა ხარკოვისკენ, წავიდა კიევისკენ და 2-3 დღეში 1500 კილომეტრზე ფრონტი გაუსაღა. შესანიშნავი ანალიზები გააკეთეს. Ერთ კვირაში რუსები ელოდნენ მაგიდაზე დაჯდომას და მოლაპარაკებას.
ასეც მოხდა მარტში სტამბოლში შეხვედრა. Ყველაფერი მოლაპარაკებული იყო და ტექნიკური მხარეები შეთანხმდებოდა, მაგრამ ეს იქნებოდა რუსეთის უზარმაზარი პოლიტიკური გამარჯვება მინიმალურ ხარჯზე. Ეს არ დაუშვეს ამერიკელებმა, ჩაშალეს ყველაფერი და წავიდნენ კონფლიქტში. Ამიტომ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს რა ხდება. Მე ცნობილ არ დავეცახელებ გვარს, იმიტომ ნებართ არ მაგ ძალიან ცნობილ სამხედრო გენერალს დაუკავშირდი, მე პირადად მას ნაკლებად ვიცნობდი, საერთო მეგობრიც მეშვებ და მე ვთხოვე სადღაც 26 თუ 27 თებერვალი იყო გასული წლისა, ორ სამ დღეში, იმიტომ რომ მე მაინტერესებდა წმინდა პროფესიული ხედვა, როგორ შეიძლება რომ ასეთი დაუკვირვებელი ნაბიჯი გადადგას. ეხლა უკვე ყველაფერი, როცა ჩვენ წელთანახევარი დისტანციიდან უყურებთ ამას, ყველაფერი გათვლილი იყო ელემენტარულ რაიმეს. იქ საუმარი არც არავინ არ იყო, თმის ღერი არავის არ ჩამოუვარდებოდა, რომ შეთანხმება მომხდარიყო. ხო, პროვოცირება იყო, შეიყვანეს, ამერიკელებმა შესანიშნავი ანალიზი გააკეთეს. აი ეს არ დაუშვეს პოლიტიკური გამარჯვება, რომ ერთ კვირაში შეწყდებოდა კონფლიქტი უკრაინა იქნებოდა რა არა ნატოში და ევროკავშირში არც ჰქონდათ პრობლემა, კი ბატონო შევიდნენ, რომ იცახენ, არა ნატოს ქვეყანა იქნებოდა, არც არაფერი დაინგრებოდა, არც არავინ არ მოკვდებოდა, მაგრამ უკრაინა გამოყენებული იქნა სულ სხვა მიზნით. ამიტომ თქვენ წარმოიდგინეთ იგივე იმ დელეგაციას, ვინც ჩასული იყო უკრაინის მხრიდან სტამბოლში, პარაფირებული ქონდა პუნქტობრივად უკვე ის მოლაპარაკება. რამდენიმე ვარიანტი შეთანხმებული იყვნენ, შეთანხმებული იყვნენ და შემდეგ ზუსტად არის ცნობილი, რომ ამერიკელებმა აუგრძელეს ყველანაირი მოლაპარაკების შეწყვეტა. აი რა მოხდა. ეს ნიშნავს, რომ აი ეს ჯგუფი ხელისუფლება, ანუ კიევის ხელისუფლება, ეს ჯგუფი, ვინც იმ მოლაპარაკებებზე ისხდნენ, აბსოლუტურად არასუვერენულები არიან გადაწყვეტილებებში. ანუ წარმოიდგინეთ, ხელისუფლების წარმომადგენლები ვინ იჯდა იქ? არახამია. კაი, არახამეს დავიდანებო იჯდა, მე რამდენად მახსოვს, რეზნიკოვი თავდაცვის მინისტრი იჯდა და ფსული ხო იჯდნენ. სახელმწიფოს მხრიდან ახდენენ შეთანხმებების პარაფირებას, ყველას ხელმოწერა იქ დაფიქსირებული, რომ არ შევლენ ნატოში, ასე იზავენ, ასე იზავენ, ასე. Da, ამის შემდეგ ხდება ამერიკელების მიერ ამის ჩაფარცხვა, მაგრამ როგორ უნდა ენდნონ? აი ამათ როგორ უნდა ენდოთ? Ara, ეხა ნახეთ რა შეასაქმე შეთანხმება პოლიტიკური რომ მომხდარიყო. Არანაირი ინტერესი უკრაინაში რაიმე სამხედრო ოპერაციაზე არ არსებობდა. უკრაინა ხელუხლებელისა, მე ახლა არავარ დარწმუნებული, კიდე გეუბნებით, ხო ხედავთ, სპეციალურად ამწვავებენ რომ ბოლომდე მიიყვანონ საქმე. ორი რამეა, ერთი ქალაქი რომ დარჩეს უკრაინის სახელმწიფოს ფარგლებში, ატომური იარაღი განთავსდება იქ, ნატოში იქნება მიღებული და განთავსდება იქ. გინდა უკრაინა მიგიღია ნატოში და გინდა ერთი ქალაქი მიგიღია ნატოში, თავისი მიზნის შესასრულებლად ერთი ქალაქი იგივე ფუნქციას შეასრულებს, რასაც შეასრულებს ლვოვში დამალვა. ვერანაირი იარაღს ლვოვში ვერ დაემალები, ვერსად ვერ დაემალები. ამიტომ ეს არ მოხდება ჯერ, ეს არავინ არ იცის სანამ გაგრძელდება, სანამ არ იქნება გარანტია იმისა, რომ ნატოსთან დაპირისპირებისთვის რუსეთი მზად იქნება თავისი მარაგებით. ამას ხო კოლოსალური მარაგები შექმნა უნდა, ხო, მთელი სამხედრო ტექნიკა, რაკეტები, ესენი. მანამ გაგრძელდება ეს კონფლიქტი, მანამ იქნება უკრაინელების გადამუშავება ცოცხალი ძალისა და ამას წააქეზებენ ნელ-ნელა დასავლეთიდან, ნელ-ნელა იარაღის მიწოდებით. მაგრამ შეხედეთ, შოლცი დაფრთხა, რუსეთის პრეზიდენტმა განაცხადა, მათთვის ვინც გერმანიას რუსეთის წინააღმდეგ ომისთვის აქეზებს, ომი სხვანაირი იქნება. ეხა წარმოიდგინეთ თქვენ რა დონეზეა საქმე მისული, როდესაც გერმანიას ხელახლა და არა მარტო გერმანიას,
NATO წრთნები რომელიც ჩატარდა მიუთითებს იმაზე რომ NATO ემზადება და თავისი ძალების მობილიზაციას აკეთებს. Რა გამოვა აქედან? Არაფერი არ გამოვა. ბატონ დემურ სათათბირო სპიკერი რუსეთის ვოლოდინი გამოვიდა ინიციატივით რომ მოახდინონ NATO-ს განადგურებული ტექნიკის რუსეთში, მოსკოვში განთავსება იმ ქვეყნების საელჩოებთან. Რომლებმაც ეს NATO-ს ტექნიკა გაუგზავნეს კიევის ხელისუფლებას. Მოდით მე არაფერ ახალს არ გეტყვით, რასაც ფიქრობდი და წერდი, წელწადნახევრის წინ იგივეს ვიტყვი. Მე მაშინ დავწერე, სადღაც 26-27 თებერვალი იყო რომ უკრაინით არ დასრულდება და დიდი შანსია საფრთხის შემთხვევაში NATO-ს ბაზები დაიბობოს ევროპაში თქო. Ლამის პორტარტური შპიონად გამომაცხადეს, ეს ხო იცით, ესე იგი, მაგრამ მე კიდე გეუნებით. Არა მარტო დაიბომბება NATO-ს ბაზები, ევროპისგან არაფერი არ დარჩება საღი და ცოცხალი. Ამიტომ ჩვენ კარგად უნდა გვეცმოდეს რა არის ამხელა პოტენციალის ქვეყანა, რომელსაც იარაღით ვერ მოერევი. შიგნიდან ვერშლი, ეკონომიკურად ვერ დაშალე. Მაშინ ყველა რესურსი უნდა გამოიყენო, რომ იქნებ დაასუსტო. Უკვე აღარ დასუსტდება. ჩემი შეფასებებიდან წელწად ნახევრის შემდეგ ლეგენდარული ამერიკელი სამხედრო მაკგრეგორი რას წერს ნახეთ რა ანაირ გაზეთში ხო ამერიკულ ასეთი ძლიერი რუსეთი თავის ისტორიის მანძილზე არასდროს არ ყოფილა კი მაგრამ მოდი ახლა დავანებოთ რუსი კარგია ცუდია კარგი კი არა მეზობელია მორჩა მე არ ვირჩევ მას რამდენი ქვეყანა ებრძვის ერთ ქვეყანას აბა მითხარით ერთ ბიჭო ისტორია თუ გაგდა ცოტნე დადიანი იცი თქვა გაგიგონია ის იცი რომ წავიდა ეს კაცი რაღაც თავისი მოსაზრებების გამო და გაიხადა იქ მტერთან და დაჯდა და მონგოლი რადონის ვაჟკაცი ყოფილა და უფასა ეს საქმე ხო სწორია ცოტნეზე ცოტნის საქციელი შეიძლება აფექტის დონეზე იყოს მაგრამ მონგოლის საქციელი შეგნებული საქციელი იმიტომ რომ მან ის კაცობა და ვაჟკაცობა დაუფასა შეკაიკაცო ქართველი თუ ხარ საღი თუ ხარ ელემენტარულად გიყვარს არ გიყვარს რა არის ერთ ქვეყანას ებრძვის 32 ქვეყანა ხო სულ ცოტა და სანქციებზე 57-ზე მეტია მიმართებული თუ მოდი ერთი მესამედი ქვეყნებისა მსოფლიოსი ებრძვის ერთ ქვეყანას რაიმე დააკლეს პირდაპირ გეუბნებით დაიმახსოვრეთ კარგად ჩემზე გარდა შეერთებული შტატებისა არავითარი NATO და ევროკავშირი არანაირ ძალას არ წარმოადგენს არანაირ ძალას არანაირ სამხედრო ძალას ისინი დაუპირისპირდებიან რუსეთს და იქნებიან განადგურებული. Და ბატონ დემურ, სანამ საქართველოზე გადმოვიდეთ, აი ზუსტად გეოგრაფიულად პატარა წრე დავარტყათ, თურქეთამდე მოვიდეთ. აი ამ კონტექსტში ერდოღანი ამ სამიძე საკმაოდ ისე როგორც ახასიათებთ თურქებს ეშმაკურად, ჭკვიანურად საკუთარი ქვეყნისთვის ზრუნვა და ახლობებით ისეთივე პერიოდია როგორც მეორე სამამულო ომის დროს იქცეოდა თურქეთი. Ახლაც რო გამორჩენა თქვათ ასე თა ბენეფიტები რო კონდეს საკუთარი ქვეყნისთვის გააკეთა ესეთი ფინთი ერდოღანმა რომ მიგვიღეთ ევროკავშირში და ჩვენ გზას გაუხსნით შვედეთს. ან ბოლო ინფორმაცია რაც არის, უკვე შვედეთი დათანხმდა შექმნას ეგრეთ წოდებული საგზაო რუკა, თუ როგორ გამოაბუნძულებენ შვედეთიდან იქ არსებულ, თქვათ, ქურთ ну თურქების ტერორისტებს ეძახიან, ну ისინი სეპარატისტები არიან, რა მნიშვნელობა აქვს? ანუ ფინეთის და შვედეთის არ შეშვება ნატოში თურქეთის მხრიდან უკავშირდებოდა ამ თემას, რომ ისინი იფარებენ ამ არა მხოლოდ მაგ თემას. კი ბატონო. ხო და ну ფინეთი შეუშვეს, მაგრამ შვედეთთან საკმაოდ ისე ქონდათ დაძაბული ვითარება და საბოლოო ჯამში პირდაპირ ყველა ამ ქვეყნების გასაგონად ერდოღანმა თქვა, რომ ჩვენ ვიცდით ძალიან დიდი ხანია 20 წელზე მეტია შეგვიშვით ევროკავშირში და მაშინ დავრთავთ ნებას რომ შვედეთი გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა. თუმცა იქვე სტოლტენბერგმა გააკეთა განცხადება რომ ეს ერთმანეთთან ამის დაკავშირება არ შეიძლება. ხო, ნუ ისინი სხვა და მეც არის.
Americanema F-16-ის მიყიდვა გადაწყვიტეს და ნიცეს თანხმობა თურქეთს, ამიტომ პლუს ევროკავშირმა შეუშვა რაღაცებს ხელი და წმინდა ეკონომიკური სარგებლობის თვალსაზრისით თურქეთი მიიღებს სარგებელს და სხვა მოტივი რა ქონდა თურქები ვაჭრობდნენ და სხვა რამის მოლოდინი არ შეიძლებოდა ნატოს წევრი ქვეყანა არ მიქცეოდა გარკვეულ ეტაპამდე, იმიტომ რომ ნატოს და ნატო ებამდე თურქეთი ძალიან შორს არის. Არანაირი ვარიანტით თურქეთი თავისთავად დატოვებს ნატოს, როდესაც ნატო გახდება აბსოლუტურად დისკრედიტირებული და ეს მალე მოხდება, რომელიც არანაირი მიმზიდველობის არ იქნება. მითუმეტეს ამ კრიზისის დროს თუ დაავალდებულებენ რომ აწიონ თქვათ გადასახადების ეს და შეხება ევროკავშირს, თურქები მშვენივრად სვამენ საკითხს, მათ კარგად იციან რამხელა უპირატესობა ექნებათ ამ მორღვეულ ევროკავშირში, სადაც რა არის, ხო ხედავთ, როგორი ხელისუფლებებია, როგორი იდეოლოგიაა. თურქები შეკრული ხალხია, მითუმეტეს მათ 5 მილიონზე მეტი დიასპორა ყავთ. Მე რაც ვიცი, 5 იყო, შეიძლება ბოლო რამდენიმე წელში შეიცვალა. გერმანიაში მხოლოდ 5 მილიონი. ძალიან ბევრი არის. ამიტომ ეს მისთვის იქნება გასაღების ღია ბაზარი, რომელიც მას ძალიან ჭირდება. თურქები გონიერი ხალხია, ყოველთვის ითამაშებენ ისე, რომელიც სასარგებლო იქნება მათი ქვეყნისთვის, თუმცა მათ კარგად იციან, რომ მათ განსაკუთრებული პოზიციების დაკავება არ შეუძლიათ, იმიტომ რომ საშილად მძიმე მდგომარეობაში არიან. თურქეთის მომავალი დამოკიდებულია ორ სახელმწიფოზე, მათ შეთანხმებაზე, ეს არის შეერთებული შტატები და ეს არის რუსეთი. ბატონ დემურ, აქ საინტერესო თემა კიდე, თუ გახსოვთ, ერდოღანი გამოვიდა წინადადებით, რომ ბოსფორის გარდა გაეჭრათ მეორე სრუტე, უფრო ჩრდილო-დასავლეთით, ვინაიდან იქ იძლეოდა ეს ლანდშაფტი საშუალებას, აი როგორც სუეცის არხი რო არის გაჭრილი დაახლოებით ასე, რომელიც არ იქნებოდა მონტრეს ხელშეკრულების ქვეშ, და ეს თადარიგს ხომ არ იჭერს ამის შესახებ არსა და არ თქმულა, მაგრამ ეს სერიოზული კოზირია თურქეთისა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ვაჭრობისთვის, ვინაიდან პერსპექტივაში ამერიკა ვერ ეგუება, ვაშინგტონი ვერ ეპუება იმას, რომ მან შეიძლება დაკარგოს მსოფლიო ჰეგემონის ეს სტატუსი. თემი ეს არეულობა ამთედან არის. ინტერესი აქ შავ ზღვაზე შემოსვლის და ხომ არ, აი თუნდაც ეხლა ვილნიუსის სამიტზე ამის შესახებ არსად არ იყო ინფორმაცია, მაგრამ ძალიან ისე დინამიურად მოხდა, აი შეხვედრაც იგეგმება, მანამდე დაანონსდა ასევე პუტინის და ერდოღანის შეხვედრა აგვისტოში შეიძლება შედგეს, აი უკვე მომავალ თვეს, მაგრამ ბაიდენის და ეს ერდოღანის ვთქვათ იქ მოლაპარაკებები იქნება თუ ვაშინგტონის და ანკარას ურთიერთობა, აი საკმაოდ დამყოლი გამოჩნდა თურქეთი აი ნატოს სამიტზე დასავლეთისთვის. მოდით ასე გავაკეთოთ, თურქეთის საქციელი ყოველთვის იქნება ორ ვექტორიანი. იგი იქნება ერთი დასავლური ვექტორი და მეორე იქნება რუსული ვექტორი. ვერცერთ ვექტორს თურქეთი ვერაფრით ვერ ჩაჭრის ამ ეტაპზე, იმიტომ რომ მასაც შიგა პრობლემა აქვს. თურქული საზოგადოება გაყოფილია ორად. მიაღწიეს ამას, ბოლო არჩევნებაც ეს უჩვენა. ეს ყოველთვის ცუდია სახელმწიფოსთვის. რაც შეეხება სამხედრო, მართალია ნატოში მეორე ქვეყანა თავისი სამხედრო ვთქვათ პოტენციალით და ასე შემდეგ, მაგრამ მას უამრავი სისუსტე აქვს, იგივე ქურთების საკითხი, რომელსაც ნებისმიერ დროს გაუთამაშებენ როგორც ამერიკელები, ისე რუსები. ამიტომ ეს ორვექტორიანი მოძრაობა მუდმივი იქნება. სარგებლობა ისე იქნება, რომ რასაც გადადგამს ნაბიჯს ამერიკისკენ, იგივე კომპენსაციის დონეს გააკეთებს რუსეთის მიმართულებით, იმიტომ რომ რუსეთზე არანაკლებად არის დამოკიდებული ეკონომიკურად. მითუმეტეს რუსები დათანხმდნენ და თურქეთს აკეთებენ ევროპის ბუნებრივი აირის ჰაბს. წარმოიდგინეთ, თქვენ რამხელა ძალას აძლევენ თურქებს, რომელსაც შეუძლია უზარმაზარი ევროპის კონტინენტი თავისი, მოდით ასე ვთქვათ, ვინტილზე, ესე იგი, ამუშავოს. ამიტომ პოლიტიკა არის რთული
საქმიანობა ადამიანისა ზედაპირზე რა ჩანს ცალსახ არ არის რა თქმა უნდა თუ მონრეს ხელშეკულებაზე გვერდისავლა იქნება საჭირო მაშინ იგივე რამ იგივე ინტერესი უნდა დაკმაყოფილდეს რუსეთისთვის იმიტომ რომ შავ ზღვაზე მე არ ამგონია რომ თურქები და რუსები ამერიკელებს შემოუშვებენ არა და ამერიკელთა სტრატეგია ახალ ისეთია რომ შავი ზღვა იკავებს ცენტრალურ ადგილს იმიტომ რომ შავი ზღვა არის იდეალური ადგილი ხუთი მიმართ მიმართულებით შეგიძლია ყველა მიმართულებით კონტროლი აწარმოო და ომი აწარმოო რამდენიმე მიმართულებით. ამიტომ შემთხვევით არ არის შავი, მაგრამ არ გამოვა აქედან არაფერი. თურქეთი მაგხელანაბიძე ვერ წავა, იმიტომ რომ რუსები სამაგიეროდ აკეთებენ იმას, რაც უსაშველოდ ცუდი ამერიკელებისთვის. ნიკარაგუაში არხის სუეცის არხის სუეცი რა იყო იმ არხის საპირწონე არხს, რომელიც ნიკარაგუაში ატლანტიკის და წყნარ ოკეანეებს დაკავშირებს ერთმანეთთან, ხო? ეს უფრო ახლოა ამერიკელებთან, ეს კიდე უფრო საშიში არის. ამიტომ ეს დაპირისპირება ჩვენ ეხლა იმისათვის რომ მე სწორად გიპასუხო და მე ყველას ვურჩევდი რამაზეც ხშირად ვაკეთებ აქცენტ ჩვენ კარგად უნდა გვესმოდეს რომ საქართველოში რაც ხდება და ხდებოდა ყოველთვის იყო გეოპოლიტიკის გავლენის შედეგი ქართველები გეოპოლიტიკაში იყვნენ ერთ-ერთი ყველაზე უმეცარი ხალხი კიდე გეუბნები გიდასტურებთ არა ინტერესებდათ ეს თავისი ხუშტურების გარდა იგივე ის მეფეები როა იყო ცალკე თემა მაგრამ ყველაფერი რაც ხდება მე ყველას გთხოვდით ერთ რამეს ყოველგვარი ემოციის გარეშე და ვინ გიყვარდა ვინ არა გადააგდე და დაწერეთ შეერთებული შტატები რუსეთი რა საკითხებია რომელშიც ისინი არიან კონკურენტები ეხლა სხვა თემა გვაქვს უბრალოდ მე თავი შეერთებული შტატები რუსეთი კონკურენტები არიან ამ და საკითხებში რამდენ საკითხში არიან ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი დაპირისპირებული ერთმანეთთან თუ კარგად გაერკვევით და თქვენ თუ არ შეგიძლიათ იმ ხალხს მოусმინეთ ვისაც ენდობით და პროფესიულ დონეს ხედავთ ორი საკითხი შეიძლება მაქსიმუმ სამი რაშიც ისინი დაპირისპირებული არიან და დანარჩენი უამრავი საკითხი არის კონკურენციის საკითხი. არ დადგება მომენტი, როდესაც შეერთებული შტატები და რუსეთი იქნება მეგობარი ქვეყნები. ესენი ყოველთვის იქნებიან თავიანთი ინტერესის ფარგლებში. მესამე, შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის თუ არსებობს ერთი საკითხი მაინც, სადაც ისინი კონფრონტაციაში არიან. დღის მდგომარეობით არ არსებობს. აი ახლა მითხარით. თუ მსოფლიო გეოპოლიტიკურ სიტუაციას განსაზღვრავს რუსეთისა და შეერთებული შტატების დაპირისპირება მესამე მოთამაშე არის ჩინეთი მეოთხე მოთამაშე შეიძლება 10-15 წლის მერე გახდეს ინდოეთი მაგრამ ჯერ ის რეგიონალური ძლიერი მოთამაშეა მაშინ მითხარით თქვენ თუ ჩვენ ხელისუფლებას თუ ქართველ პოლიტიკოსებს გარკვეული არ აქვს ეს ყველაფერი როგორ შეიძლება ჩვენ ისეთი ბავშვური ემოციებით ლაპარაკობდეთ პოლიტიკაზე რა საქართველოს ხდება ნატოში მიმიღე ნატოში იმიტომ კი არ გიღებენ ვერ გიღებენ შეზღუდვებია გუშინ წინ დავწერ ერთი რამ ჩემს ფეისბუქზე გავიმეორებ როდესაც გვინდა რაღაც ორი მაგალითი მოვიყვანე ეკონომიკური ზდის კვალობაზე საზოგადოების კეთილდღეობის და კეთილდღეობის ფუნქცია მისი მაქსიმიზაცია. მოდი ასე ვთქვათ, საქართველოს ხელისუფლებას საერთოდ არასდროს არ ქონია ასეთი მიზანი, მაგრამ მიზანი მაქვს, ეხლა აქ არის შეზღუდვები. შეზღუდვები შეიძლება გამოვხატო მე ტოლობებით, უტოლობებით და ასე შემდეგ, სანამ ამ შეზღუდვებს ჩემ მიზანს. და მეორე, საქართველოს უსაფრთხოება მე მინდა მაქსიმალურად უსაფრთხო იყოს საქართველო, ხო? შეზღუდვები, ტოლობები, უტოლობები, ტოლობები, უტოლობები, ჩამოწეროთ ყველაფერი. თუ ეს არიცი და ეს ამოცანა მათემატიკურ ენაზე, რო ვთქვა, მათემატიკური პროგრამირების ამოცანაა და
amas me italian magal doneze vasavli studentebs tu es argvetsmi tu marto gvinda da argvetsmis am gvindas შემზღუდავი რა არის იგივია ნატო იგივია ევროკავშირი ჯერტი ევროკავშირი არანაირად არ უნდა გინდოდეს იმიტომ რომ ხედავ რანაირი წეს ხო ის კლასიკური ევროპა რა რა შეეხება ნატოს რამდენიც გინდა იძახე შეზღუდვა ნატოს რო რაიმე ძალა კონდეს და რომ შეეძლოს თქვენ გონიათ რუსეთს მოერიდება არ მოერიდება რატომ ვერ მიგიღო 68 წელს ბუქარესტის სამიძე იმიტომ რომ მიუხედავად იმისა შეუდარებლად სუსტი იყო რუსეთი შეუდარებლად დღევანდელ რუსეთს რო ახლოსაც ვერ მიიღო 2008-ში რა იყო ხო ნახეთ როგორ იყო ბუშის ცდელობები მერკელი რა დღეში იყვნენ და საბოლოოდ ვერ დაითანხმეს ხო რატო არ მიგვიღეს მართალი რატომ არ მიგვიღეს ევროკავშირში რა ქართველი ხალხი? ქართველი ხალხი ფორას მიცემს ევროპის ნებისმიერ ხალხს. ზნეობაში, კეთილ ბუნებაში, თავის კულტურაში, თავის ისტორიაში, თავის დამოკიდებულებაში, შვილებისადმი, ოჯახისადმი. რატომ არ მიგვიღეს? ვერ მიგიღეს. Şen scuaramistuş cirdebodi, şen cirdebodi da gatcuebden da şen dampal elitas pul suhtidne nertaderti miznis gamo, matim tavari samizne ruseti iqo da roda cirdebodat, şen ukrainele bitunda gamo taqvane buliqavi da şen zrali qopiliqavi im cetxshi saidanats ganadgurebuli gamodit. Da, baton de murais, tu cum ai xasat orat bizane da, scoate si orice xasat cartul azi rogat ma vede, cum guaus da xlo bitatit zuti. Dreun del dres am Vilnius summit este de gebze gans xade bepsul de se cage tebenes opoziciei sta aromat gen lebi este orat is globaliste biari anda mede saule tebi. Este tema ucari kelchi co Brusselsi sabanadze Natalia, nu ragat spodua ico im interviusi, ragat lirica mocletra turato ma verguire ben ატოში და რატომ ხდება ახლა იქ სააკაშვილმა რო თქვა კიდე იმ 4 კედლიდან რომ არიქა ჩვენ 2008-ში ჩვენ უნდა ყავდა გამობმული უკრაინაო და ახლა იმას დღესაც ამბობს რომ ძალიან მოკლე დროშიო აი რამდენიმე თვეში მიიღებენ ნატოშიო და ჩვენთვის უკვე ნატოს კარებიო დაიკეტაო ანუ ასე რაღაცა ხო და აი ეს ხალხი ვინც მაგის დროს მაგის მართველობის დროს საგარეო საქმეთა სამინისტროებში რო ისხდნენ ანუ მოდიოდა აი ეს ფულად აი დონაციები მოდიოდა პირდაპირ რა ამ დასავლეთიდან ეს იყო ხალხი რომელიც იყო უბრალოდ აღტკინებული ამ დასავლეთზე და შეისწავლეს ინგლისური ენა რო იციან სალაპარაკო დონეზე და ამ იქიდან წამოსულ ამ თანხებს პირდაპირ ინაწილებდნენ ეხლა მე ხატოვნად თუ ამბობ კი კი ასე აბა ხო და ომის პერიოდში ტაბახმელიდან დაწყებული ვიდრე წავკისამდე სასახლეები აქვს დაშენებული. რა თქმა უნდა. ანუ ხვდებით ხო, ანუ ატრაბოტკა ქონდათ, აი რუსული სიტყვა რო გამოვიგონოთ ამ თანხების. უფრო მეცად გეტყვით. ძალიან ბევრისთვის არ არის ცნობილი და სანამ 8 აგვისტოს ტრაგედია მოხდებოდა იქ ვიღაც ის იყო და საგარეო საქმეთა მინისტრი ქალი იყო ხო, მე მგონი ეს თორცდები რა. ბარები არ ვიცი მაგათი. შეკრებები იყო საზღვარგარეთ, ისინი პირდაპირ ატარებდნენ. აი ეს მცირე ქალი რო იყო ხეშელაშვილი. ხო, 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 ისინი რო მალე მოხდება, ესე იგი შეტევა და მალე გათავისუფდება და ამას ამზადებდნენ თავიანთ ესე იგი სტრუქტურებს ამ ომისთვის და აღმოჩნდა ომი რომ იყო გიგი უგლავა მართავდა სამხედრო ოპერაციებს თავდაცვის სამინისტროსა და სამხედრო სპეციალისტებს ანუ აი იქაც თვითონ დასავლელ ინსტრუქტორებსაც ესეთი ცოტა მარტივი სტერეოტიპი აქვთ ანუ არჩევენ დამჯერ უკეთესია თუ იქნება უფრო პროვინციული ყაიდის ადამიანი აი მაგალითად ეგ ახარია რო არის ახლა ხო უცებ გადახდა იმ ბანაკში ხო ვიღაცა მარჯვენა ხელი ყავს ის ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროში იყო ის პატარა გოგო
Am pronunțat acest obarom. Tehnologia, șercevița. Ai zustat esen de amgeritat, argi reporte, bismice, anu, pildapira, ai ciamgira uble, birou, cu atu proda sau leturat. Uceb da uce, ren lama za trepuț, gada axaunien, mi-a ceren, enterskels, da, e knebat cu Brusel și în Washington. Anu, aseti oranjereia, cu taia aseti adamienebis, ca gasas delat. Amas, moax, matri seriozul e pul. Manahet. Saakashvilis, khelisuplebis, erti magal chinosani, romelsat kargi vila ar gaachnia da kargat arisargebles khelisuplebit. Is rats damartes kveganas, ekhlats, ide geubnebit, sakartvelos byudzhetidan qvela tsnobili ministris firma Saakashvilis, khelisuplebis, romelis sakonsultatsio imas. Sakartvelos dghevandel mtavrobas, imito araperi ro ar gamozdit, ra unda iqos imati rekomendatsiebi, byudzheti afinansebs, gvarebi chamovtolo geubnebit. Ekonomika aiget, sociologia aiget, tavdatsva aiget, es firmebi sakartvelos byudzhetidan puls igeben, da am doqlapia mtavrobas utseren. Raunda gaaketo, esenit ra rasakete, mege zigibis gagzeleba, puli modis dasavletidan, 12 punktian gegmaze mushaoben, tschoreba moiçqes aranormiulat, aranormalurat kargat, gaatakhsires ganatleba uaresat, vidre Saakashvilis dros iqo, udamplesi, unadziralesi, ganatlebis da metsnerebis saministro, khrova Grantebze orientirebuli am ideologiuri halkisa, udamplesi, sazogadoebrivi mauțqebeli, parazituli ideologiit. Am sazogadoebrivi mauțqebelshi dghesats bostania, gasamargli ik ragats modis liberaluri. Chvulebrivi nadzirlebis khrova ari, meti areperi da aseti strukturebis khemzvaneli, kveqnis premier ministri Am ჩვენ საცოდაო ხალს ქვეყნის მხსნელი და ის გონიათ რომ აი გმირია ეს ხო მაგნაირი გმირი ჩვენ მტერს არ მოშლოდეს და ბატონ დემურ ხუწუძე ოდნავ ნაკლები გრჩება შეგვიძლია არ შევეხოთ აი 8 ივლისს ხალხმა გამოხატა თავის პოზიცია მივიდნენ იქ ლისის ტბაზე სადაც იყო მეც ვიყავი ხო ნუ მე უბრალოდ სამსახურიდან გამომდინარე ფიზიკურად არ გამომივიდა თუმცა მე ჩემი ასე ვთქვათ ერთი ბოცა ვთქვა დაუცალე ენერგიის ამ საქმესთან დაკავშირებით დაწყებული ამ 5 ივლისიდან ნუ რაც შეეხებოდა ეთერს მე ჩემი პოზიცია გამოხატული მაქვს არაერთხელ ამასთან დაკავშირებით და შეფასება იქნება თქვენი საინტერესო ეხლა ეს ადამიანები როდესაც მივიდნენ იქ ყველანაირად შეეცადა ისევ ეს ლიბერალური მედია რომ წარმოეჩინათ ისე ვითომ მოხდა იქ დარბევა 3000 პოლიციელი იყო იქ მობილიზებული ამ გაშლილ ველზე რა უნდა მოეხდინათ ახლა იქ და ერთ-ერთი ჟურნალისტის აი უტიფრობაზე არის აქ უკვე მიკროფონს ჭრის პირში პოლიციის სამართლოს უფროსი იყო თუ მოკლედ პოლიციის უფროსი იყო რომელიღაც პიროვნება და ეუბნება რატომ არ გამოიყენეთ პროპორციული ძალაო ანუ ხალხის მისამართით ამბობს ამ ტელევიზიებში ახალგაზრდა ნაძირლების ჯგუფია გამოძვლილი უტიფრები ამ ჟურნალისტებს უძახით თქვენ დოქტორი რა მე ვიყავი იმ ცენტრალური ადგილიდან სადაც იმ საზიზღრობის ძეგლი ჰქონდა დაღმართული რამდენიმე ათეულ მეტრზე ჩემს ირგვლივ უამრავი ხალხი იყო არავითარი აგრესია ხალხი მოსული იყო მე ყველაც მინდა ჩემი მხრივ თქვა რომ ესე იგი ჩვენ მაგრად უნდა ვიგეთ ირწმუნეთ საკუთარი ძალა თქვენ გაქვთ უზარმაზარი, ჩვენ გვაქვს ყველას დამოუკიდებლად და ერთად ძალიან დიდი ძალა, ირწმუნეთ, ამ ნაგვის გასახვეტად იქნება ჩვენ გვინდა თანხმობა. ჩვენ გვინდა ის, რაც ვთქვით, შევთანხმდეთ ლიბერალმა იცხოვროს თავისი ცხოვრებით, ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი კულტურა, ჩვენი ენა, ჩვენი ახალგაზრდობა, მათი განათლება. Აღზარდოთ ისინი კულტურულ წიაღში სუპერ თანამედროვეში გახდება სრულწლოვანი თვითონ გაირჩევს გზას ლიბერალი იყოს კონსერვატორი იყოს სოციალისტი იყოს თავარი განათლება მიიღოს
irtsmune zala me ide upro gadzlierdeba sakartveloze zetsola imito ro sakartvelos khelisupleba ari aramqari is pikrobda amasa sheileba ar moiloda rom kartvel khals iolat moatquebda 8 ivlis kartvelma khalkma achvena tsire mtsire zala tsire kide upro meti ikneba saciro Armogeridot, dapiris pirebis, tu guaizuleben, dapiris pirebis, aranairi dapiris pireba, ce arguinda, ce arguinda, helisupleba, mșias rulos, tavisi, constituțiuri upleba, ardagua purthon tauze, armoațon, sazis grobebi, martis dasatris, sazis groba, romeli, ce urați copaico, sakartvelosi, de ce urați copaico, cveni, halhica, Rvași romelic rasa ketebdenic bafometis da imit ce se igi... Ho satana ges papie mașină. Amitom, magrat iqavit, zala gakt, kide upro meti gvekneba, sul ertat viknebit qoveltvis, dapirispirebaze tu guaizuleben, dapirispireba ikneba. Omi tu ikneba saciro, sakartvelostvis kartvelebi iomeben. Da nuravis ekneba imis romitqvian iluzia, rom am khalkhis gatelva sheizleba. Ძალიან დიდი მადლობა ბატონ დემურ საინტერესო საუბრისთვის. Მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახლდათ პროფესორი ანალიტიკოსი დემურ გიორხელიძე. Ჩვენ შევხვდებით ხვალ 19 საათზე.